მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა რადიო სივრცეზე FM 98.5-ზე. ჩვენ მაუწყებლობთ გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან და ჩვენი გადაცემის შუადღის პოლიტიკის მეორე სეზონი ეძღვნება საქართველოს მე-11 მოწვევის პარლამენტს და მასთან დაკავშირებულ სიახლეებს. როგორც მე ვარ გურამ ნიკოლაშვილი, დღეს მიმდინარე ამბებზე ვილაპარაკებთ ზვიად ავალიანთან, პოლიტოლოგთან, თუ რა ვითარებაა დღეს ქვეყანაში შექმნილი და ყველა იმ აქტუალურ საკითხზე, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ განვიხილოთ. პირველ რიგში დავიწყოთ ესე ვთქვათ, გუშინდელი გამოხმაურებით, რომელიც იქცა ერთ-ერთ მთავარ თემას. ლაპარაკი არის ეუთოს გენდივნის განცხადებაზე, რომელმაც აღნიშნა, რომ ჩემთვის მთავარი ფრაზა აღნიშნა გუშინ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა იქ ლაპარაკი იყო არჩევნებზე, იქ ლაპარაკი იყო, რომ ჩვენ გავაკეთეთ, ესე ვთქვათ, შეფასება, ეს ყველაფერი ასახულია დოკუმენტებში და არ შეიძლება რომ ქვეყანაში ამხელა პროცენტი და წილი მიიღოს პარლამენტში ოპოზიციამ და მათ ეს უბრალოდ გადაყარონ და შემდეგ რაღაცა სხვა სცენარის განვითარებას მიყონ ხელი. ეს განცხადება გავრცელებულია, ახლა მე ცოტა თავისუფლად მოვყევი მის შინაარსის შესახებ, მაგრამ ჩემთვის მთავარი იყო ფრაზა, რაც მან თქვა, რომელიც არის ჩემი აზრით საკვანძო, რომ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ საქართველო ომში მყოფი ქვეყანაა. ანუ ეს არის ის ამოსავალი წერტილი, რომელიც ძალიან ზუსტად დაინახა ბატონმა სინირლი ოღლუმ, ეუთოს გენდივანმა და ჩვენ ხშირად ამ გადაცემაში ვლაპარაკობთ ხოლმე იმაზე, რომ კონტექსტი რაში დღეს საქართველო იმყოფება, რამაც განაპირობა 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნების შინაარსი, რომელიც იყო დაპირისპირება დღის წესრიგებს შორის, იმიტომ რომ ჩვენ რეფერენდუმად შემოგვთავაზა ოპოზიციამ, რომ ეხლა ამ ქვეყანაში წყდება არჩევანი, რომ ჩვენ მივდივართ ევროპაში თუ მივდივართ რუსეთში, რაზეც პასუხად მიიღო, რომ საქართველო არსად არ მიზდევ, არსად ვერ წავა, იმიტომ რომ ეს არის ქვეყანა, რომელიც ყოველთვის აქ იყო და არსებობდა და ზურგზე ვერ მოიკიდებ ამ ქვეყანას და სინამდვილეში გამომდინარე იქიდან რა სცენარიც ჩვენს გარშემო ხდება და ტრიალებს, დღეს საკითხი ესე დგას, რომ ჩვენ ვაგრძელებთ პოლიტიკას, რომ შევინარჩუნოთ მშვიდობა და დავიცვათ ქვეყანა, თუ შევდივართ ისეთი ტიპის ავანტიურებში და ისეთ განზრახვების მანიპულაციის მსხვერპლი ვხდებით, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ესკალაცია, მიგვიყვანოს ყველაზე ცუდ სცენარამდე, რასაც ქვია ომი და ომში აღმოჩენა და ჩათრევა და ჩვენ მას შემდეგ განვითარებულ მოვლენებში ვხედავთ ჩვენს რეგიონში, აი ესე როგორც ნაღმები, ესე ფეთქდება გარკვეული პრობლემები და შემდეგ ვხედავთ ამ ომში და რაღაც რაკეტების წვიმაში გახვეულ ქვეყნებს, ხო? შენ როგორ აფასებ, ანუ დღეს ამ განცხადების მოსმენა და ამ შეფასების მოსმენა, იგივე გაიმეორა პრაქტიკულად შვეიცარიელმა დეპუტატმაც, რას შეცვლის ზვიად, ანუ როგორ შეიძლება ამან იმოქმედოს დღეს საქართველოში ასეთი ტიპის განცხადებებმა? მოგესალმები გურამ, მივესალმები ჩვენს რადიომსმენელებს. ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება იყო ფერიდუნ სინირლიოღლუს განცხადება და არა მხოლოდ იმ კონტექსტში, რომ ომში მყოფი ქვეყანა, არამედ მან კიდევ ერთხელ საგანგებოდ გაუსვა ხაზი იმას, რომ არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები იყო ჩატარებული სამართლიანად და მან მთლიანობაში ასახა ქართული საზოგადოების ნება და მეორე მან გააკრიტიკა ოპოზიცია იმისთვის, რომ იგი არ იყენებს იმ მანდატებს, იმ ნდობას, იმ წარმომადგენლობას პარლამენტში, რომელიც მიიღო საზოგადოების გარკვეული ნაწილისგან და სამაგიეროდ ცდილობს დესტრუქციული პროცესების ორგანიზებას ქვეყანაში. ეს იყო ცივი შხაპი მთლიანად ზოგადად რადიკალური ოპოზიციისთვის, თუმცა მათ ამისი არ შერცხვებათ, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც კარგია, რომ ასეთი მაღალი ტრიბუნიდან ეს შეფასებები გაკეთდა. საქართველოსთვის რას შეცვლის? საქართველოსთვის ალბათ შეცვლის იმას, რომ კიდევ ერთხელ უნდა გაიაზროს, კიდევ ერთხელ მიეცემა ქართულ საზოგადოებას საშუალება გაიაზროს ის თუ რა პროცესში ვართ რეალურად დღეს და რომ ამ პროცესის შეფასება ეს არ არის მხოლოდ საქართველოს ხელისუფლების ინტერპრეტაცია, რომ დიახ, რეალურად ჩვენ ვართ ძალიან სახიფათო საერთაშორისო ვითარებაში, სადაც ბეწვის ხიდზე გვიწევს გავლა ფაქტიურად ყოველ დღე. და საპარლამენტო არჩევნები რომ ახსენე გურამ,. საპარლამენტო არჩევნებზე ოპოზიციამ მართლაც ესეთი, ასე ვთქვათ, რეფერენდუმის იდეა შემოაგდო, რომ რუსეთი თუ ევროპა და ამ იდეას ხელისუფლებამ დაუპირისპირა ძალიან სწორი ჩემი აზრით კონტრ იდეა, რომ დიახ, თუ გინდათ რეფერენდუმი იყოს რეფერენდუმი, ოღონდ ეს იქნება რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ ქართული ოცნება არის ერთადერთი რეალური პოლიტიკური ძალა დღეს ქვეყანაში, რომელიც არის ორიენტირებული მშვიდობის შენარჩუნებაზე. მაშინ როცა რადიკალური ოპოზიციის ფაქტიურად ყველა ფრთა ამა თუ იმ ფორმით მომხრეა იმისა, რომ ქვეყანა აღმოჩნდეს გარეული სხვადასხვა სამხედრო საერთაშორისო ავანტიურებში, რაც კატასტროფული შედეგებით დასრულდება ბუნებრივია საქართველოსთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ვიტყვი, როგორც ფირიდონ სინირლიოღლუს, ასევე შვეიცარიის წარმომადგენლის სიტყვები, რომელმაც საგანგებოდ გაუსვა შვეიცარიის წარმომადგენელმა, თუ მიაქციეთ ყურადღება, საგანგებოდ გაუსვა ხაზი იმას, რომ ეუთო ოდირის შემფასებელი მისია იყო საქართველოში ჩამოსული საპარლამენტო არჩევნებზე, ისინი შეიკრიბნენ და კონსენსუსის საფუძველზე მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ არჩევნები იყო ჩატარებული კარგად და მან სწორად და ზუსტად ასახა ქართული საზოგადოების განწყობა. შესაბამისად, საიდან მოდის ეს პრეტენზიები, რომ არჩევნები გაყალბდა და რომ არჩევნები ვიღაცამ ვიღაცას მოპარა, აი ეს კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, დადასტურდა ის, რომ მთელი ყველა ეს პრეტენზია, რომელიც რადიკალური ოპოზიციისგან გვესმის, არის და მათი მხარდამჭერებისგან, რაც მთავარია, მხარდამჭერებისგან თუ რეალური პატრონებისგან საზღვარგარეთ, არის თითიდან გამოწვევილი. და ალბათ ამის შედეგიც არის ის, რომ რეალურად უკვე მათ აქციებზე თუ დავაკვირდებით, ხალხი არ მოდის. აი ახლა მაგალითად კვირის აქციას რომ გადავავლოთ თვალი, მთელი ერთი კვირის მანძილზე რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, ნუ მდიდარი არასამთავრობო ორგანიზაციები, პარტიები, სრული რადიკალური ოპოზიციური სპექტრი, საელჩოები, ევროპიდან მათი მხარდამჭერები და პატრონები აორგანიზებდნენ შეკრებას და ჩვენ ვნახეთ, რომ აი, რა ვიცი, 2000-ზე მეტი კაცი არ იქნებოდა იქ გამოსული. იმიტომ რომ ახლა არჩევნები ახლოვდება და ადამიანები, მიხევ პირველ რიგში ვგულისხმობ ოპოზიციურ ამომრჩეველს, რომელიც როგორც მოგვიანებით გაირკვა, ეს იყო არა მათი პროაქტიული მხარდამჭერი, არამედ ეს იყო რეაქციული ამომრჩეველი, ანუ ნეგატიური. ქართული ოცნების წინააღმდეგ ვინც აძლევს ხმას. ვინც ჩათვალა, რომ ანუ 12 წელი საკმარისია და უნდა მას ცვლილებები, ხო? ეს იყო ასეთი ტიპის ამომრჩეველი, ვინც მას ხმას მისცა და შემდგომ განვითარებულმა მოვლენებმა ჩვენ გვაჩვენა, რომ აი ეს, ვთქვათ, ქუჩაში გამოსული საპროტესტო ელექტორატის ნაწილი მათ ვერ იღებს ამ პარტიებს, პროტესტის ნაწილში მათ ვერ ხედავს, ანუ არ უნდა ამ მხრივ რაღაცნაირად მათი მხარდაჭერა და მეორეს მხრივ პარტიებიც ვერ თავაზობენ ალტერნატიულ დღის წესრიგს, ისინი აღმოჩნდნენ სრულიად ჩიხში, იმიტომ რომ მათ იმოქმედეს აი ამ პროტესტის მეთოდით, ჩათვალეს, რომ ეს მათი მხარდამჭერები არიან, ეს ადამიანები და შეუძლიათ რაღაც ქუჩის გზით რაღაც ცვლილების მიღწევა, თუმცა ვერ გათვალეს, რომ ეს ვერ მოხდებოდა, ხო? და ამიტომ დღესაც კი, როცა აი ვთქვათ რაღაც კვლევებს გავეცანით წინა კვირაში, რომელსაც ატარებს ჩაატარა ესე ვთქვათ ორგანიზაციამ, რაღაც კვლევების ცენტრმა, სადაც წერია, რომ უმეტესი ნაწილი მაინც ამ საპროტესტო ელექტორატის მხარს უჭერს იმას, რომ არჩევნებში მონაწილეობის მიღება მოხდეს, ხო, ზოგს ურჩევნია, რომ ეს იყოს ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებთან ერთად, ზოგს მის გარეშეც თანახმა არის. ამიტომ დასმული საკითხი, როგორც ხელისუფლება სვავს და აჩვენებს, რომ სულ არსებობს სამყაროში, ბუნებაში ორი ფორმა, ხო, ეს ანუ შენ აკეთებ რევოლუციას, თუ რევოლუცია მარცხდება, აუცილებლად მიიღებ კონტრზომას, ეს უბრალოდ არ ჩაივლის, ბუნებრივია და ჩვენ ამ პროცესსაც ვადევნებთ თვალ ყურს და ან უნდა გაიმარჯვე, ან უნდა დამარცხდე და ან ისევ კონსტიტუციური წესრიგით არჩევნებით მიმართავ, ესე ვთქვათ, ცვლილებებისკენ პროცესს. მაგრამ ამაზე მათ თქვეს უარი. დიდმა ნაწილმა, ხო? არსებობს პარტიები, რომელიც მიხვდა, რასაც ჩვენ ყოველდღე ვლაპარაკობთ ამ ეთერში, რომ დღეს აი გამოვგლიჯოთ თბილისს, რაღაც ესეთ ფრაზებს ქმნიან ხოლმე და დღეს არ დგას საკითხი ესე. ეს შეიძლება იყოს პროგრამა მაქსიმუმი. მაგრამ პროგრამა მაქსიმუმზე დევნამ რა სადამდე მიგვიყვანა, ეს კი ვნახეთ და დავინახეთ, ხო? პროგრამა მინიმუმი არის ის, რომ შენ ან საერთოდ რჩები პოლიტიკაში, ან მის გარეთ გადიხარ. და ხელისუფლებამ ეს ძალიან მკაფიოდ აჩვენა. ეხლა რა კავშირი აქვს ამას აი იმ აღიარებებთან, რაც ევროპიდან წამოვიდა, ხო, თანდათანობით და ეს შეუძლებელი იქნება, რომ ეს არ გაგრძელდეს მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ევროპული დამოკიდებულება არის შემდეგი, რომ თუ სადღაც ისინი ხელს არ ისვრიან, თუ სადღაც ხედავენ, რომ შეიქმნა კრიზისი და ეს კრიზისი მიუშვათ. იყოს თვითონ რაღაც, ანუ მას შეუძლია ხანგრძლივი მოთმინების და პაუზის აღება იმისათვის, რომ რაღაცნაირად რესურსი დაიღალოს, გაცვდეს და შემდეგ იტყვია, რომ აი ნახეთ, აი კრიზისი გაქვთ, ხედავთ ვერაფერს ვერ უმკლავდებით და მოდი ამიტომ დაგეხმარებით ამის აღმოფხვრაში და ჩვენ მერე ვიხილოთ ისეთი პროცესი, როგორც ვნახეთ შარლ მიშელის შემთხვევაში მაგრამ ხელისუფლებამ ამჯერად ეს გაკვეთილი, რომელიც ჩვენ ერთ ციკლი უკვე გავლილი გვაქვს, ზუსტად ვიცით რა როგორ ხდება, ანუ ზუსტად იგივენაირ მდინარეში, ანუ შეუძლებელია ვერ შევალთ და ამიტომ აქედან გამომდინარე ხელისუფლებამ აჩვენა, რომ არა, ეხლა ჩვენ განახებთ, რომ სწორედ იმიტომ, რომ ამორჩევლის უმრავლესობა ჩვენ მხარეს არის, სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ არაფერი დაგვიშავებია და არანაირი მტკიცებულება არ არსებობს, ხო? ზუსტად ისე, როგორც ეუთომ დაწერა, რომ დარღვევების მეტი რა იყო, მაგრამ ამას არ შეუცვლია არჩევნების შედეგი. აქ ხო ამ ეპიზოდურ დარღვევებზე არა, რომელიც ყველა პროცესს ახლავს თან. ამიტომ ჩვენ გაჩვენებთ, რომ ჩვენ შევძლებთ ამ ქვეყნის მართვას სწორედ ისე, თუ ამ ბოიკოტის რეჟიმს გამოგვიცხადებთ, ბოიკოტის რეჟიმშიც ჩვენ მოვახერხებთ ქვეყნის მართვას და რაც მივიღეთ ჩვენ პარლამენტის აი ეს პრაქტიკულად დაიხურა გუშინ საგაზაფხულო სესია, ასე გაგრძელდება სამომავლოდაც და ყოველ აი ამ ხის დამოკიდებულებაზე იმ ფონზე, როდესაც სირიას და იქ პრაქტიკულად ყოფილ ტერორისტებს, რომელიც ხელისუფლებაში მოვიდნენ, უხსნიან სანქციებს. დაიწყეს სომხეთთან დსთ-ს ქვეყნებზეა ლაპარაკი, აზერბაიჯანთან ურთიერთობის გაბმა და გააქტიურება, სომხეთთან ურთიერთობის გაბმა და გააქტიურება, ანუ ირანის მოკავშირე ქვეყანაზეა ლაპარაკი. სამ მძიმარზე მისული საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ჩანაწერი დატოვა წიგნში და ამას აქ მოყვება ერთი ამბავი და ლაპარაკი არის ირანის სტრატეგიულ მოკავშირე სომხეთზე, ესე რომ გადამული ყოველ დღე კვირაში ერთხელ რომ ვიღაცა მინისტრი ჩადის და ჩვეულებრივი ნაწილი რო არის რუსეთის და იმის რა ქვია სომხეთის და კიდე აზერბაიჯანსა და იმას შორის რა ქვია თურქეთს შორის გაჩხერილ ამ სომხეთზეა ლაპარაკი, რომელიც აი კაია კალასის შექების საფუძველია და აი მოდი ეხლა რაღაცა უვიზო მივცეთ და ამაზეა ლაპარაკი. ყოფილვართ ევროკავშირი და სომხეთი ისე ახლოს როგორც დღეს. წარმოიდგინე, ანუ ეს ეხლა აი რითი შეიძლება რომ აიხსნას პრაქტიკულად ის რაც თავის დროზე არსებობდა ლოგიკური ბრალდება, ხო, ვიღაცას ვთქვათ ეჩვენება რომ არ სჯერა, როცა ეუბნებიან რომ ლაპარაკი არის ომის სცენარზე, ლაპარაკი არის მეორე ფრონტზე, ნუ სკეპტიკურად ეკიდება. მაგრამ შენ რაღაცა ლოგიკით მიდიხარ და რაღაც მაგალითებს აჩვენებ, რომ აი ამ სიტუაციაში ეს საერთოდ არ არის გამორიცხული. ყოველდღიურად ჩნდება მეტი და მეტი დასტური იმისი, რომ მხოლოდ ამ სცენარზეა ლაპარაკი. საქართველომ ერთადერთი რაც დაარღვია არის ის, რომ ანუ ეს ფუნქცია მისი, რისთვისაც არის ის, ვთქვათ, გამოზრდილი ამ პაიკად, აი ეს ნაბიჯი არ გადადგა. ხო, აქ არ გააკეთა ისეთი ესკალაცია, რომელიც წნეხს მოხსნიდა უკრაინულ ფრონტზე, გადმოიტანდა აქცენტს აქ და უკრაინას გაუადვილებდა რაღაც სამხედრო ოპერაციებს. რაც ჩვენ ვნახეთ კურსკში, მეორე ფრონტი ვნახეთ კურსკში და ეს როლი უნდა შეესრულა. ის რო ეს როლი არ შეასრულა, რასაც მისგან ელოდნენ და რა კი ამას არ ასრულებდა, შემდეგ ხელისუფლების ცვლილება უნდა მომხდარიყო და ისე უნდა მიღწეულიყო აქ ესკალაცია. მხოლოდ და მხოლოდ ამიტომ იჯდება, იმიტომ რომ სხვა არანაირ ლოგიკაში ზემოთ შემოთვლილი მაგალითები არ იჯდება. რას ფიქრობ შენ ამაზე? შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, არა მარტო მაგ მაგალითისგან, რომელიც ეხლა შენ მოიყვანე, რომ სომხეთთან ურთიერთობას რაღაც სტრატეგიულ დონეზე აიყვანეს მაშინ, როცა სომხეთი ირანის სტრატეგიული მოკავშირეა და სხვა მაგალითები. ელემენტარულად თვალი თუნდაც დაუბრუნდეთ აი ამ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ანგარიშში რა კრიტიკული შენიშვნები არის საქართველოს მიმართ, რაზეც ჩვენმა დელეგაციამ წარმოადგინა კონტრარგუმენტები. რას გვედავებიან? ესე იგი, გვედავებიან ერთი აგენტების კანონს ეძახიან ფარას, რომელიც, როგორც ვიცით, ჩვენ არა მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქმედებს, არამედ ევროპის ბევრ ქვეყანაში, ისრაელში, ავსტრალიაში, ანუ ამ კანონში არაფერი ისეთი არ არის, რაც დემოკრატიული ქვეყნებისთვის არის, ან დემოკრატიული ღირებულებებისთვის არის მიუღებელი. პირიქით, იმიტომ რომ ინტერპრეტაციები ყოფილიყო თავიდან აცილებული, როგორც გვახსოვს, ჩვენ უმრავლესობამ პირველი ვერსია კანონის შეაჩერა და მიიღო ამერიკული ფარას ზუსტი ანალოგი. და ამას გვსაყვედურობენ, რომ ეს თურმე ყოფილა წინააღმდეგობაში დემოკრატიულ პრინციპებთან, მაშინ როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში 30-იანი წლებიდან მოქმედებს. კიდევ რა შენიშვნები იყო? ხო, რას გვედავებიან? ჩინეთთან ურთიერთობების რა კრიტიკული შენიშვნა იყო, რომელზეც ნიკოლოზ სამხარაძემ გაამახვილა ყურადღება. ჩინეთთან ურთიერთობის ახალ დონეზე გადაყვანას გვედავებიან, ეს საერთოდ გაუგებარია ჯერ ერთი ეუთოს რატომ აწუხებს და მეორე, რამდენად ორმაგ სტანდარტებთან გვაქვს საქმე უყურე. ესე იგი, თვითონ ევროპის ქვეყნები და ევროპის ქვეყნების ლიდერები რიგში არიან ჩამწკრივებული, როდის მიიღებს სი ძინპინი მათ და როდის დაელაპარაკება და ნებისმიერ კონტრაქტზე, ნებისმიერ სავაჭრო დერეფანზე ან ეკონომიკურ შეთანხმებაზე ლამის, რა ვიცი, დაჩოქილი არიან იქ პეკინში, რომ ესე იგი მათმა ქვეყანამ მიიღოს და მათ ქვეყანაზე გაიაროს ესე იგი ტრანზიტმა. და ამ ვითარებაში, ან თუნდაც სავაჭრო ბრუნვა რო დავთვალოთ ევროპის ქვეყნების და ჩვენი, ვთქვათ, ჩინეთთან, ევროპის ქვეყნებს გაცილებით უფრო დიდი სავაჭრო ბრუნვა აქვთ და ამ ვითარებაში ჩვენ გვედავებიან, ჯერ ერთი რატომ გვედავებიან საერთოდ გაუგებარია, ესე იგი ჩინეთთან ურთიერთობების ინტენსიფიკაციას. ანუ ორმაგი სტანდარტები არის თვალნათელი. იცი რა, ეს სტანდარტები ძალიან კარგად ჩანს ზვიად უკრაინაში, როდესაც ჩვენ რო ვლაპარაკობთ ხოლმე, რომ რუსეთის აგრესიის შედეგად, როცა უკრაინამ მოიგერია ეს აგრესია, ანუ პირველადი მიზნები რუსეთმა როცა ვერ მიაღწია, შემდეგ ძალიან მალე რამდენიმე თვეში, ორ-სამ თვეში დადგა საკითხი, რომ ეხლა რა ვშვებით, ხო, იქ რაღაც სტატუს კვო ერთგვარად დამყარდა. ესე იგი, ბლიცკრიგი არ გამოვიდა, ჩავარდა რუსული, უკრაინამ ეს მოიგერია, თუმცაღა მის ტერიტორიაზე შეიჭრა და წავიდა, იმიტომ ჩვენ ვლაპარაკობ, იქნებ ეს ცეცხლი შევწყვიტოთ, ხო, მაისში ცნობილი სტამბოლის მოლაპარაკებები 2022 წელსვე და მაშინ წაახალისეს ევროპულმა ძალებმა, რომელსაც არ მოეწონათ ის, რომ რა თქმა უნდა რუსეთმა დაარღვია პრაქტიკულად მსოფლიო წესრიგი და უკრაინას რომ არა, ჩვენ დაგეხმარებით და თქვენ გააგრძელეთ ბრძოლა. ის ბრძოლა მას შემდეგ უკვე გრძელდება სამ წელიწადზე მეტია და გამოიწვია ამან უკრაინის გაჩანაგება და ჩვენ ვისმენთ დაუფარავ განცხადებებს ევროპელი ლიდერების მხრიდან, რომ რა თქმა უნდა, რაც უფრო დიდხანს იომებს უკრაინა, ჩვენ ვართ უფრო დაცული და ამასობაში ჩვენ უნდა გავაკეთოთ რესურსების მობილიზება, ავაღორძინოთ უნდა სამხედრო წარმოება და ჩვენი თავდაცვისმცოდნეობა გავზარდოთ. ეს ყველაფერი მინდა გითხრათ, რომ ხდება უკრაინის ხარჯზე და იგივენაირ მდგომარეობაში იმყოფება აქ საქართველო, რომელმაც პატარა პაიკის ფუნქცია უნდა შეესრულებინა. მეტი ახსნა ამას უბრალოდ არა აქვს და არ ჯდება იმ დამოკიდებულებას, რომ შენ გაქვს აქ რაღაცა ფუნქცია, რომელიც ძირითადად არის ანტირუსულ პოლიტიკაზე მიმართული და ეს წინ აფრიალებული წითელი ნაჭრის როლი. შეიძლება წითელი ნაჭირი არა, მაგრამ რაღაც სცენარში შენ ამ სცენარს სხვა ადგენს, აი ამ სტრატეგიულ, ესე ვთქვათ, შეტევას სხვა ახორციელებს და შენ უბრალოდ როგორც ჯარისკაცს, კაცო ბრძანებას რომ მიიღებს ის სამხედრო პრინციპია, რომ იმის რა ვქვა, რევიზია ამ ბრძანების არ ხდება. მას ერთადერთი დისციპლინა მოეთხოვება და ამის შესრულება ანუ საქართველომ ამ პაიკის როლზე თქვა უარი, იმიტომ რომ მან შეხედა რაღაც სცენარი დაინახა და უბრალოდ მან დაწუნა როგორც ქვეყანამ, რომ მე მიღირს თუ არ მიღირს ამაში მონაწილეობის მიღება. ჩვენ მოვისმინეთ ინტერვიუ ნახე, არაჩვეულებრივ ინტერვიუებს აკეთებს რადიო თავისუფლებაზე ბატონი ვაჟა თავბერიძე თომას მელიასთან. რომელიც ორი საკვანძო სიტყვა თქვა. ეს არის ავღანეთი და ეს არის მზადყოფნა. თქვენ თუ ეს ორი რამ არა გაქვთ, თქვენ ხართ სტრატეგიული უმნიშვნელობის მატარებელი. ანუ ავღანეთში ჩვენ დავინახეთ, რომ თქვენი მზაობა, რომ მონაწილეობა მიიღოთ აი ამ დიდ პროცესებში, ანუ ვთქვათ, თუ ავღანეთში იბრძოდა ქართული ჯარი, ხვალ ორ სიტყვაზე მოკავშირეება თეორიულად დავუშვათ, რომ დაიწყონ სამხედრო ოპერაცია ირანში, იმიტომ რომ თქვან, რომ ირანის ბირთვული პროგრამა განადგურებული არ არის და საჰაერო დარტყმები ამას არ შველის და ზუსტად ერაყის კამპანიასავე დაიწყოს, ავღანეთის კამპანიასავე დაიწყოს, საქართველომ რა უნდა ქნას? უნდა მიიღოს იგივენაირად მონაწილეობა. ეს კითხვა ხო არსებობს, ხო? და თქვენი ფასი იყო იმის, რომ თქვენ გქონდათ მზადყოფნა. ანუ თქვენ მზად იყავით ესე ისტორიის ბრჭყალებში ნათელ მხარეს ყოფილიყავით და შეგესრულებიათ ის ფუნქციები, ხო, რასაც და ჩვენ უარი ვთქვით ამ უსიტყვო იმიტომ რომ შენ ხარ წინა ხაზზე, შენ დაინახე, რომ ამ ხელა კონფლიქტში ეს აღარ არის უბრალოდ სამხედრო მისია სადღაც. ეს არის შენ კართან არსებული კონფლიქტი, რომელიც პირდაპირ გემუქრება შენს მოსახლეობას, ტერიტორიას და თან რაც ჩვენ აგერ უახლოეს წარსულში ხო გავლილი. ამიტომ პრობლემა შეიქმნა ეს. ამის პარალელურად, ნუ ეს საკითხი გასაგებია, სხვა რამეზე გადავიდეთ, ჩვენ ვხედავთ პროცესს, რომელსაც არავინ არ ელოდა, ანუ ქართული ოცნება, ესე ვთქვათ,. არ აძლევს არავის საშუალებას, რომ ისარგებლოს აი ამ რაღაცნაირი თითქოს პაუზით, ანუ აი ესეთი ინდიფერენტული დამოკიდებულებით, არ ხდება არც ხელისუფლების მიმართ რაღაცა დამატებითი კონტაქტები, მხოლოდ დიპლომატიურ დონეზე ინარჩუნებენ ეს დასავლური ქვეყნები ურთიერთობას, არც მეტი, არც ნაკლები. ხო ხვდები, რაღაც თამასის ქვევით არ ჩამოდის, არც ზვიდება, ანუ ტექნიკურ დონეზე თანამშრომლობა გრძელდება, მაგრამ არანაირი პოლიტიკური აღიარება არ არის, ამის ბევრი, ესე ვთქვათ, მაგალითი არსებობს, ხო? და ცდილობენ ეს დრო აიღონ იმისათვის, რომ აი ეს კრიზისი რაღაცნაირად გააფორმებინონ, რის საშუალებასაც ხელისუფლება არ იძლევა და ის ყველანაირი გზით ცდილობს, რომ პროცესი დააბრუნოს მარტ წესრიგის საზღვრებში, ხო? ყველა ის ახალი კანონი ეს ემსახურება სწორედ აი ამ წესრიგის მშვიდობიანი გზებით დაბრუნებას, იმისათვის, რომ ადამიანებმა თან იძულებული გახდნენ დაიცვან კანონი ერთის მხრივ და თან მეორეს მხრივ ზუსტად გაიგოს ყველა, ვინც ამას უყურებს, რომ ხელისუფლება არის მართალი და ის ვინც კანონს არღვევს, ის ეწევა საბოტაჟს. ანუ ძალიან ნათელი მაგალითი, აი დღეს მე მაგალითად ერთ-ერთი NGO გამოცემაა პუბლიკა, რომლისგანაც უკვე მოვისმინე, წავიდა დაესწრო სასამართლო პროცესს, თქვენ იცით, რომ აი იმ რაღაც ცირკისთვის და გადაღებებისთვის ეს დაიკეტა სასამართლო. ბევრი წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც ეს აღდგა და ის იყო თავისუფლება, რომელიც სარგებლობდნენ და რომელიც სხვა ქვეყნებში არ არის და ეს აქ შესაბამისად როგორც კი მოხდა მისი პოლიტიკური ინსტრუმენტალიზაცია ამ მექანიზმის, იმ წუთშივე პრაქტიკულად მათ ეს დაკარგეს ეს ფუფუნება, ვერ შეირგეს და დღეს მე ვნახე ამერიკული სტანდარტის რეპორტაჟი ზვიად. ანუ ჩანახატი ფანქრით ფურცელზე, იქ რა ხდება სასამართლო დარბაზში, ერთგვარი მინიატურა და ტექსტური რეპორტაჟი აღწერილი. ანუ როგორც ქვეყნდება ამერიკულ გაზეთებში და შემდეგ გარედან შეიძლება ჟურნალისტმა რაღაც გააკეთოს. ანუ მიიღეს ეს, ანუ და არაფერი არ დაირღვა. საზოგადოება გახდა ინფორმირებული, დასწრება ყველას შეუძლია, მაგრამ ის იმ მექანიზმები, რომლითაც ხდება ამ ცირკის და კამერაზე თამაში და მთელი ის დრამები, რაც თამაშდება, ის იმ წუთშივე მოიხსნა. ამას ეძახიან და მერე შეფასებები არის რაღაც გაუარესებას, დემოკრატიის გაუარესებას, უკან დახევას და ასე შემდეგ. როცა შენ მიდიხარ იმ სტანდარტზე, პირველი რიგის ქვეყნები რო არის და შენ რომ მესამე რიგის ხარ და რაღაც როლები რო სხვამ დაგიწერა, და შენ ეუბნები რომ არა, მე სუვერენული ქვეყანა მაქვს და აღარ ვარ მე იმ მდგომარეობაში და ეხა სხვა რამ მინდა, უი, აქ ხდება ხოლმე სიურპრიზი და შენზე აღმოჩნდება, რომ თურმე სხვა სტანდარტი ვრცელდება. ანუ როგორადაც სასამართლო შემთხვევაში მოხდა აი ამ ფარგლებში ჩასვმა, რაც სამართლის აღსრულების მიზანს ემსახურება, ხო, ეს პროცესი და არა იმას, რომ იქ რაღაცა ვაქხანალიები ვიხილოთ, იმ წუთშივე ყველაფერი გასწორდა. შეიძლება თუ არა, რომ სხვა მიმართულებითაც, სადაც ხდება კანონმდებლობის ესეთი გამკაცრება, ვიხილოთ იგივენაირი პროცესი თუ მაგალითად შენ ხედავ რაიმე რისკს, როგორც სკეპტიკოსები იძახიან, რომ ეს ყველაფერი გამოიწვევს ავტორიტარული რაღაცა მიდრეკილებების გამძაფრებას. ხო, გეთანხმები იმაში, რომ რა თქმა უნდა, როდესაც შენზე არის გაწერილი როლი, რომელიც გაწერეს სხვებმა და შენ ამ როლში არ გინდა რომ ჩაეწერო და ბუნებრივია რომ არ გინდა რომ ჩაეწერო, არ გინდა აღმოჩნდე გასაწირი პაიკის როლში, ამ შემთხვევაში ის სხვები ყველა მეთოდს იყენებენ იმისთვის, რომ განახორციელონ შენზე ზეწოლა და მოგიშორონ ელემენტარულად, ანუ შეცვალონ ხელისუფლება. და აქედან გამომდინარეობს ყველა ის კრიტიკა და ყველა ის ნეგატივი, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ეხლა გლობალური deep state-ის მხრიდან, რომელსაც ბოლო პერიოდში ყველაზე უფრო აქტიურად ევროპის ქვეყნები და ევროპის ბიუროკრატია წარმოადგენს. მაგრამ რა არის აქ ყველაზე მნიშვნელოვანი? ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ქართული საზოგადოება, თვითონ საქართველოს მოსახლეობა აბსოლუტურად სწორად გაერკვა მიმდინარე სიტუაციაში და თვითონ ის ადამიანებიც კი, რომლებიც შეიძლება ყველაფერში არ ეთანხმებოდნენ ხელისუფლებას და უფრო მეტიც, ოპოზიციის მხარდამჭერების ნაწილიც კი მშვიდობის შენარჩუნების პოლიტიკაში ხელისუფლებას მხარს უჭერენ და ეთანხმებიან. და სწორედ ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის, რატომ აქვს ასეთი მცირე მხარდაჭერა ქუჩაში ოპოზიციას. რაც შეეხება კანონების გამკაცრებას, უფრო სწორად გამკაცრებას კი არა, მე ამას დავარქმევდი საერთაშორისო სტანდარტებთან მიახლოებას. იმიტომ რომ მოდი რო ვიქნებით რომის პაპზე უფრო მეტად კათოლიკეები. თუ ამერიკაში არის რაღაც სტანდარტი და ეს არ ითვლება დემოკრატიის। დემოკრატიისთვის რაღაც ჩრდილის მიყენებად, მაშინ თუ ჩვენც დავამკვიდრებთ იგივე სტანდარტს, ეს არ უნდა ჩაითვალოს დემოკრატიის უკუსვლად. ან თუ ვინმე ჩათვლის ამას და გვეტყვის, რომ ეს არის დემოკრატიის უკუსვლა, მაშინ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს კრიტიკა არის გამოწვეული ზუსტად იმისთვის, რომ მოახდინონ ხელისუფლების და მმართველი ძალის დისკრედიტაცია და არა იმიტომ, რომ რეალურად ვინმეს მოეჩვენა, რომ დემოკრატიის უკუსვლას აქვს ადგილი. ან თუ ვინმეს მართლა უნდა საქმიან დიალოგში შემოსვლა, მოდი ვილაპარაკოთ საქმიანად მაშინ, რა პრობლემაა იმაში, რომ სასამართლოში იყოს ვთქვათ შეზღუდული მედია ფოტო და ვიდეო გადაღება. თან ამ ბოლო რეგულაციით, რომელიც ეხლა მიიღო პარლამენტმა, პრინციპულად კი არ იკრძალება ვიდეო და ფოტო გადაღება, არამედ ხდება დაშვება მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის შემთხვევაში სპეციალური დაშვებით, ანუ შესაძლებელია გადაღება, ოღონდ ამისთვის უნდა არსებობდეს საკმარისი საფუძველი. ამერიკაში, როგორც ვიცით, საერთოდ ნახატებს აკეთებენ სასამართლო პროცესზე და ეს შემთხვევით ხო არ არის, ეს არის ზუსტად იმისთვის, რომ არ მოახდინოს რომელიმე მხარემ სასამართლო პროცესის გადაქცევა შოუდ. და კი, და ეგეთი პირველი ჩანახატი ვიხილეთ დღეს და ამ შოუთი შემდეგ მოსამართლეზე და თვითონ სასამართლო პროცესზე ზემოქმედება. აი ხო ხედავთ ეხლა ჩვენ რომ როდესაც შეიზღუდა მედია გადაღება, შოუც შეწყდება. იმიტომ რომ შოუ არის გათვლილი მედიაზე, პუბლიკაზე. თუ კი არ იქნება პირდაპირი ტრანსლაცია, თუ არ იქნება ვიდეო გადაღება, ეს შოუც შეწყდება. ეხლა შეიძლება ვიღაცამ ჩვენ გვითხრას რომელიმე ევროპარლამენტარმა, რომ ეს არის დემოკრატიის უკუსვლა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს შენიშვნა თუ ეს პრეტენზია იქნება გამოწვეული არა იმით, რომ რეალურად დემოკრატიის უკუსვლასთან გვაქვს საქმე, არამედ იმიტომ, რომ ეს კონკრეტული ევროპარლამენტარი არის პირადად დაინტერესებული იმაში, რომ მოხდეს საქართველოს ხელისუფლების და მმართველი ძალის დისკრედიტაცია. რაც შეეხება სხვა სფეროებს, სხვა სფეროებშიც მიმდინარეობს სტანდარტების, კი ბატონო, დავარქვათ თუ გინდა ამას გამკაცრება, მაგრამ კანონი მკაცრია. კანონი მკაცრია და ზოგადად სამართალი არის საკმაოდ მკაცრი ფენომენი. იგივე თუნდაც მიტინგების და დემონსტრაციების შესახებ კანონში ხომ შევიდა ცვლილებები. მაგალითად აიკრძალა ნიღბების ტარება და პიროტექნიკის გამოყენება მასობრივ თავშეყრის პროცესებში. რატომ არის ეს დემოკრატიის უკუსვლა? ჩვენ ვნახეთ, რომ ზუსტად თითქოს ფეხდაფეხ მიყვებოდით ერთმანეთს, დონალდ ტრამპმა გააკეთა იგივე განცხადება ამერიკაში, როდესაც ლოს-ანჯელესში და მთლიანად მთელს კალიფორნიაში მასობრივი აქციები იყო და პირდაპირ თქვა, რომ აიკრძალება ნიღბების ტარება და ასევე ამერიკაში აკრძალულია პიროტექნიკის გამოყენება. რატომ არის ეს არადემოკრატიული? აი, ანუ პიროტექნიკის სროლა დემონსტრაციაზე რაიმე ადამიანის თანდაყოლილი ბუნებრივი უფლებაა? პირიქით, ჩემი აზრით, კანონები კი არ მკაცრდება ახლა, არამედ პირიქით კანონები იყო ზედმეტად მოშვებული, რითაც ბოროტად სარგებლობდა რადიკალური ოპოზიცია და აქედან გამომდინარე გახდა საჭირო მათი მოყვანა ადეკვატურ მდგომარეობაში. ნუ მოკლედ ამაზე ხშირად გვილაპარაკია, რომ არსებობს რაღაცა სივრცე, რომელსაც კანონი არეგულირებს, არსებობს სივრცე, რომელსაც უბრალოდ ცივილურობა და კულტურა არეგულირებს, ხო? ანუ შენ შეგეძლო თუ ვერ არეგულირებს, როგორც კი შენ ამის არა მარტო ლახავ აი ამ საზღვრებს, არამედ იწყებ ბოროტად გამოყენებას. ნუ ბუნებრივია, რომ ამას მით უმეტეს, როდესაც შენ ამას ეპიზოდურად კი არ აკეთებ, პირდაპირ გიღიად გაცხადებულია, შენ ამას აკეთებ მიზანმიმართულად, რომ ყველანაირი ნებისმიერ ფასად უნდა მიაღწიო მთავარს აჯანყდი, რევოლუცია, შეცვალე, დაამხე, ეს გაცხადებული დღის ეს რიგი ამას დღემდე იმეორებენ პოლიტიკური ლიდერები. გუშინ წინდელ აქციაზეც შესაბამისად, ეხლა მაქვს კითხვა, რა მოხდა? აქ მოხდა თვითლიკვიდაცია, ხო? ერთ-ერთი ფაზა ვნახეთ ამ თვითლიკვიდაციის, როცა ხელისუფლებამ კი არა გააკეთა, ხელისუფლებამ უბრალოდ მარტივად დაადგინა კანონი და ზღვარი, ხო? ანუ იმისათვის ის იდგამს ნაბიჯებს იმისათვის, რომ ის კონსტიტუციური წესრიგი, რაც ქვეყანაში არსებობს, ის სამართლის ველი დაიცვას და თითოეულ ადამიანს მოუწიოს აღიარება. ან შენ. ტოვებ ამ ველს, ამ პოლიტიკურ ველს და თამაშობ ამ წესებით. და სწორედ იმიტომ, რომ საპარლამენტო კომისიაზე არ გამოცხადდნენ, პოლიტიკურმა ლიდერებმა ამჯობინეს, რომ 8 თვით ციხეში გაეტარებინათ ეს გრილი თუ ცხელი ზაფხული რა, თუ ანუ ის ასე აღნიშნეს ხალხის გაზაფხული. ანუ ამ მიმართულებით, ანუ ცოტა რო გადავიდეთ ისეთ თემაზე, რაც ქვია მოახლოებული არჩევნები, ზუსტად რამდენი თვე დარჩა? სამ თვეში, ხო? ზუსტად სამ თვეში გაიმართება არჩევნები, მალე დაიწყება საარჩევნო კამპანია და ოპოზიციაში კულმინაციას აღწევს საკითხი. ხან ერთ-ერთმა ოპოზიციონერმა შიმშილობაც კი გამოაცხადა იმისათვის, რომ ეიძულებინა ოპოზიცია, რომ აი ყველანი ბოიკოტზე, ხო, ამას მე დავარქვი დეტოქსი რუსთაველზე და ძნელი ამას მისცე შიმშილობის კვალიფიკაცია. და ეს საკითხი ამანაც ვერ იმოქმედა. მაინც პარტიების ნაწილი იძახის, რომ სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად განწირული პროცესია ქუჩის, მაგრამ აი რა გარკვეულმა ლიდერებმა, აი ერთ თუ ორკაციანმა პარტიებმა, რომელიც ამ ნაციონალური მოძრაობიდან არიან ამოზრდილი, მათ თქვეს, რომ არა, ჩვენ ამას არ შევეგუებით, ბოიკოტზე წავალთ, არც კომისიაზე არ მივალთ და გვირჩევნია წავიდეთ ციხეში. ანუ აი აქ როგორ ხედავ შენ ამ პროცესს, რა შეიძლება, სადამდე შეიძლება ეს განვითარდეს? ანუ ეს შექმნის გარკვეულ კრიზისს თუ პირიქით ეს იქნება, მე როგორც მეუყურებ ხოლმე, რომ პირიქით ეს გააჯანსაღებს პოლიტიკურ პროცესს. ესე იგი, დასაწყისში ახსენე შარლ მიშელის შეთანხმება და მცდელობა, რომ ესე იგი შედგეს, მივიდეს სიტუაცია შარლ მიშელი 2, ესე პირობითად რო დავარქვათ, შეთანხმებამდე. მე მგონია, რომ იმათი მიზანი, ვინც ეს ოპოზიციონერები აიძულა, რომ ჩამსხდარიყვნენ ციხეში და ეს ფაქტია, რომ მათ ისინი უცხოეთიდან იმართებიან და მათ უბრალოდ ასეთი დავალება მიიღეს, რომ არ გამოცხადებულიყვნენ ამ კომისიაზე, არ ეღიარებინათ ეს კომისია, ისევე როგორც პარლამენტი მთლიანად და ამის გამო აღმოჩნდნენ ციხეში. მათი მიზანი შესაძლოა იყოს სწორედ ის, რომ სიტუაცია მივიდეს ისევ შარლ მიშელის შეთანხმების მსგავს სცენარამდე. მაგრამ როგორც თავად აღნიშნე, ეს ამჯერად არის გამორიცხული, იმიტომ რომ ამჯერად თვითონ ხელისუფლება არ წავა ამაზე. შესაბამისად, ამ, ასე ვთქვათ, თვითლიკვიდაციას, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით, არანაირი პოზიტიური ეფექტი თვითონ ამ რადიკალური ოპოზიციისთვის არ ექნება. ისინი იქნებიან ციხეში, შეხვდებიან ციხეში არჩევნებს და შემდეგ. მაგრამ მათ შეუძლიათ მათ პარტიებმა მაინც მიიღონ. პარტიები მიიღებენ მონაწილეობას თუ არ მიიღებენ, ეს შედეგზე თვითონ დიდ გავლენას არ იქონიებს, მაგრამ მე მგონია რომ ამას შეიძლება ქონდეს გავლენა თვითონ ამ პარტიების ბედზე. რომელი პარტიებიც მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას, მათ ექნებათ შანსი რომ დარჩნენ პოლიტიკაში, ქართულ პოლიტიკაში და გარკვეული როლი ითამაშონ თუნდაც გამოხატონ ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის ინტერესები, განწყობა, დაკვეთა, ხოლო რომლებიც იქნებიან ქუჩაში, ისინი წარმოიდგინე, გურამ, ისინი არავის ინტერესებს არ გამოხატავენ საქართველოში. ანუ საქართველოში არ არის მეტ-ნაკლებად სერიოზული საზოგადოებრივი ფენა, რომელიც უკვეთავს რევოლუციას. არ არის ასეთი ფენა. შესაბამისად, ვის ინტერესებს გამოხატავენ ეს პარტიები არის გაუგებარი. არსებობს ერთ-ერთი ძალიან პატარა, მაგრამ NGO ფენა, რომელიც პირდაპირ ამას რაღაც აი ეს ერთგვარი წრე პირდაპირ ლაპარაკობს ამაზე, უსმენ ხოლმე მე რაღაც წარმომადგენლებს მათგან, რომ აბა რა უნდა მოხდეს ეს რაღაცა. რამხელაა ეს ფენა? ეს ფენა არ იქნება ძალიან პატარა ფენაც ეს არ დაერქმევა ალბათ. ძალიან ასეთი პირობითი გამოთქმა. მე ვამბობ საქართველოს შიგნით, თორემ საქართველოს გარეთ რომ არიან მოთამაშეები და საკმაოდ ძლიერი მოთამაშეები, რომლებიც არიან დაინტერესებული საქართველოში გადატრიალების და რევოლუციური პროცესების ხილვით. ეს გასაგებია, ამაზე ვთანხმდებით. მაგრამ ბოლოს და ბოლოს ქართული ხალხი ქართული ხალხის ნებით უნდა იმართებოდეს ხო პროცესები ამ ქვეყანაში და არა იმითი, ვთქვათ, კუბილიუსი რას მოიფიქრებს და რა სცენარს დაწერს, ან რომელიმე ფოტიგა. ამიტომ, რადგან საქართველოს შიგნით არ არსებობს სერიოზული სოციალური ფენა, რომელიც არის გადატრიალებით და რევოლუციით დაინტერესებული, შესაბამისად პარტიები, რომლებიც დარჩებიან ამ რევოლუციის დღის წესრიგში, უბრალოდ გაქრებიან ქართული პოლიტიკიდან, იმიტომ რომ ისინი არავის არ წარმოადგენენ, არავის არ გამოხატავენ. თვითონ ოპოზიციურად განწყობილი ელექტორატიც კი და არის ხო ეს ოპოზიციურად განწყობილი ელექტორატი, დავარქვათ ამას თუნდაც ხელისუფლების. წინააღმდეგ განწყობილი ელექტორატი და არა ნაციონალური მოძრაობის მომხრე. სწორი შენიშვნა იყო, რომ ხმები, რომელიც ოპოზიციამ მიიღო თუნდაც ამ საპარლამენტო არჩევნებზე, ამ ხმების უდიდესი უმრავლესობა იყო არა იმის გამო მიცემული, რომ ვიღაცას ვთქვათ, ლელო ხაზარაძე ძალიან უყვარს ან მელია ძალიან უყვარს, არამედ იმის გამო, რომ ქართული ოცნების მიმართ აქვს გარკვეული პროტესტი და ეს ბუნებრივია ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ საზოგადოებაში ხელისუფლების მიმართ საზოგადოების ნაწილს აქვს უკმაყოფილება. მაგრამ თვით ამ საზოგადოების უდიდესი ნაწილისთვისაც კი რევოლუცია არ არის მიზანი. არ არის მიზანი, ამიტომაც არ გამოდიან ისინი ქუჩაში და რა ვიცი, მეტი რა უნდა მოხდეს ხო, ბოლოს და ბოლოს გამოუცხადეს თავიანთ ამომრჩეველს, რომ ჩვენი ლიდერები დააკავეს იმის გამო, რომ არალეგიტიმური პარლამენტი მათი აზრით, ესე იგი, აყალიბებს არალეგიტიმურ კომისიას და ამ კომისიაზე ჩვენ არ მივდივართ და დააკავეს. ამაზე მეტი რა უნდა ეთქვათ და გამოვიდა 2000 კაცი, ხო, მეტი არ გამოვიდა. შესაბამისად, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ რადიკალური რევოლუციური პროცესების მოთხოვნა საქართველოში არ არსებობს. თვითონ ოპოზიციის მხარდამჭერებსაც კი არ უნდათ ეს. ოპოზიციის მხარდამჭერებს სურთ არჩევნებში მიიღოს მათ ამ პარტიებმა მონაწილეობა და დარჩნენ პოლიტიკაში, გამოხატონ მათი ინტერესები. ჩემი შეხედულებით ასეა. შეიძლება იყოს რაღაც ძალიან მცირე ფენასაც ვერ დავარქმევთო და მართალია, გეთანხმები, ფენაც არ არის, ეს არის რუსულად რო იტყვიან პრასლოიკა საზოგადოებრივი, რომელიც არის დაინტერესებული ამაში, მაგრამ ისიც დაინტერესებულია ამ რევოლუციაში არა იმიტომ, რომ თვითონ აქვს ასეთი განცდა, რომ რევოლუციის გარეშე ამ ქვეყანას არაფერი არ ეშველება, არამედ იმის გამო, რომ უბრალოდ დავალება აქვს ასეთი მიღებული, რომ სცადოს ყველანაირად მორიგი ფერადი რევოლუცია საქართველოში. და ეს ფერადი რევოლუციები ამ NGO-ების დახმარებით როგორ ხდება და როგორ იმართება და როგორ იგეგმება, ეს უკვე ძალიან კარგად გავიგეთ ჩვენ და მთელმა მსოფლიომ, იმიტომ რომ ბევრი ფერადი რევოლუცია ვიხილეთ უკვე და სცენარი ყველა შემთხვევაში ერთი და იგივე, ასე ვთქვათ, ნიშან-თვისებებით ხასიათდება. ამიტომ არ ვიცი, ნებისმიერ შემთხვევაში, აი დასკვნა შეიძლება ესეთი გავაკეთოთ, რომ პარტიები, რომლებიც მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას, შეინარჩუნებენ შანსს, რომ დარჩნენ ქართულ პოლიტიკაში და პარტიები, რომლებიც არ მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას და დარჩებიან ამ რევოლუციურ სცენარში, ჩემი აზრით, მათი ადგილი საქართველოს მომავალ პოლიტიკაში უბრალოდ არ იქნება. ჩვენ ვხედავთ ამის პარალელურად, რომ გარკვეული პროცესი მიმდინარეობს ხელისუფლებაშიც, ხო? ჩვენ ვხედავთ პრაქტიკულად, აი ესე მინისტრთა კაბინეტის პრაქტიკულად გადახალისებას, ცვლილებას. პრემიერ-მინისტრი კობახიძეს კაბინეტი უკვე პრაქტიკულად უკვე შეიცვალა იმითი, ვინც მან პირადად დანიშნა და დააკომპლექტა, ესე ვთქვათ. ხო, ყველა ეს კანდიდატურა და ჩვენ ვხედავთ, რომ ამ პროცესში ხელისუფლების კონსოლიდაცია უფრო გამოჩნდა. ანუ მე უბრალოდ აი სასაცილოდაც არ მყოფნის, რომ ვკითხულობ ხოლმე, რომ შეხედეთ მინისტრი გამოიცვალა და ეს არის ერთგვარად ჩამოშლის ნიშანი თუ ეს არის კრიზისის ნიშანი. ანუ აი როგორ ახერხებენ ადამიანები, რომ რაღაცა თეთრი შავად წარმოადგინონ, მე ვერ ვხვდები, მაგრამ ჩვენ ვხედავთ ანუ არნახულ კონსოლიდაციას, ხო, გნებავთ ახალი კანონების მიღების, მათი აღსრულების, ეფექტურობის გაზრდის და ეს ეფექტურობის გაზრდა დაკავშირებული არის იმ უშუალო საქმიანობასთანაც, რასაც მთავრობა უნდა ახორციელებდეს. ჩვენ ვხედავთ რაღაცა კამპანიას ნარკოტიკების წინააღმდეგ, როგორც საკანონმდებლოს, ისე ყოველდღიურ აღსრულების კუთხით და ეს რაღაცნაირად გაჯანსაღება ამ მხრივ და რაღაც ეფექტურობის ზრდა ცალსახად იგრძნობა. და ამას ხედავს ამომრჩეველიც, ხო, ამას ხედავს ამომრჩეველი, რომელიც მხარს უჭერს ხელისუფლებას და ის ხედავს, რომ იმ ფონზე, როდესაც ესმის ოპოზიციის კრიტიკა, რომ საქართველო თითქოს რაღაცა იზოლაციაშია, მოწყდა ორბიტას, აიკრა გუნდანაბადი და გადასახლდა ჩელიაბინსკში, აი ამ მეტაფორების ფონზე ის ხედავს, რომ პირიქით, ანუ ეფექტურობა ხელისუფლების იზრდება, ის მართავს სიტუაციას, ის ამყარებს რაღაც კონტაქტებს, ეს პროცესი რაღაცა გრძელდება და შეუქცევადია და ამავე დროს ხედავს, რომ ეს ყველაფერი კეთდება გარშემო სულ უფრო დაძაბულ ვითარებაში, ხო? ანუ ამ მხრივ შეიძლება თუ არა ითქვას, რომ პრაქტიკულად ხელისუფლებას უბრალოდ 5 ოქტომბერს საერთოდ კონკურენტი და ოპონენტი აღარ ეყოლება. რა თუ დავუშვებთ, აი თეორიულად ხო ვიცით რომ ზოგი მიიღებს მონაწილეობას, მაგრამ თუ დავუშვებთ, რომ ამ ოპოზიციამ განაცხადა, რომ ჩვენ აღარ ვართ ოპოზიცია, ესე წავედით ხო პრაქტიკულად პოლიტიკიდან მთლიანად დარჩნენ ამ ველს გარეთ, ისინი რაშიც არსებობენ დღეს არის ეს ვთქვათ საინფორმაციო ველი და სივრცე, თუ რაღაცა ტელევიზიაში აი უბრალოდ დააკვირდი ოპოზიციური ტელევიზიების, აი გამხსნელ სიუჟეტს რისგან არის საერთოდ მოგონილი და შეთხზული. და თუ მას დაუკეტავ აი ამ შოუების მოწყობის რესურსს, როგორც იყო სასამართლო დარბაზი ან რაღაც 10 კაცის ქუჩის გადაკეტვა, მაშინ აღარ არსებობს ეს. ამ შემთხვევაში რამ შეიძლება ჩაანაცვლოს ეს არსებული ტოქსიური ოპოზიცია და ხედავ თუ არა რესურსს, რომ უბრალოდ გაჩნდეს სისტემური ოპოზიცია, რომელიც ქვეყანას კი არ ანგრევს, იმას კი არ ნატრულობს, ოღონდ სანქცია დაადონ ქვეყანას, ან ოღონდ უვიზო გაუჩერონ იმისათვის, რომ ვითარება სოციალური დამძიმდეს ქვეყანაში, ამან იმოქმედოს და შემდეგ ხალხი აჯანყდეს. ის ვერ ხვდება, რომ ეს მსგავსი რამ აღარ არ მოხდება, უკვე შეუძლებელია. ნუ ხელისუფლებამ ყველა კრიზისი ეფექტურად მართა იმისათვის, რომ ეჩვენებინა, რომ ესეთი სცენარი გამორიცხულია. ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება პროცესი გარდაიქმნას, იმიტომ რომ ერთგვარად უნიკალურ მომენტში ვიმყოფებით. ესეთი პრეცედენტი ცოტა რთული გასახსენებელია. მე მგონია, რომ ეს არის სწორედ შანსი, რომ საქართველოში გაჩნდეს ჯანსაღი ოპოზიცია. ჯანსაღ ოპოზიციაში მე ვგულისხმობ იმ ოპოზიციას, რომელიც აკრიტიკებს ხელისუფლებას და ებრძვის პოლიტიკურად თუნდაც ებრძვის ხელისუფლებას, მაგრამ არა საკუთარ ქვეყანას და საკუთარ ხალხს. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ წუთში ეხლა ვერ ვივარაუდებთ, როდის შეიძლება ეს გაჩნდეს და რა ფორმა შეიძლება ამან მიიღოს, მაგრამ ზოგადად პრობლემა ქართული პოლიტიკური სპექტრის 2012 წლიდან დღემდე იყო ის, რომ ოპოზიციის ნიშა ქონდა მონოპოლიზებული ნაციონალურ მოძრაობას და მის ანასხლეტებს, კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას, რაც ზოგადად ახდენდა პროცესის, პოლიტიკური პროცესის, ოპოზიციური პოლიტიკური პროცესის მარგინალიზებას საზოგადოების უმრავლესობის თვალში, იმიტომ რომ თუ შენ აკრიტიკებ ხელისუფლებას, მაშინ შენ ესე იგი ავტომატურად წყალს ასხამ ნაციონალური მოძრაობის წისქვილზე, თუნდაც არანაირი კონტაქტი არ გქონდეს მასთან, ანუ მის სასარგებლო საქმეს აკეთებ და რადგან მის სასარგებლო საქმეს აკეთებ, შესაბამისად საზოგადოების უმრავლესობა, რომლისთვისაც კატეგორიულად მიუღებელია ნაციონალური მოძრაობა და მათ შორის მისთვის სასარგებლო საქმის კეთება, შენს მიმართ იყო განწყობილი ნეგატიურად. ეს ბლოკავდა ჯანსაღი ოპოზიციური განწყობის, ასე ვთქვათ, არტიკულირებას და შესაბამისად შედეგად მივიღეთ ის, რომ აი მოვედით 2025 წლამდე და მთავარი ოპოზიციური, ყველაზე ძლიერი ყოველ შემთხვევაში ოპოზიციური ორგანიზაციები არის კვლავ რადიკალური ნაციონალური მოძრაობა და მისი ანასხლეტები. თუ ეს პარტიები ამ პროცესების შედეგად პოლიტიკიდან გავლენ და აღმოჩნდებიან მარგინალიზებულები, ეს შექმნის შანსს, რა თქმა უნდა, შანსი არ ნიშნავს ავტომატურად იმას, რომ ეს შანსი მაშინვე განხორციელდება და რეალობად იქცევა, მაგრამ შექმნის შანსს, რომ გაჩნდეს ჯანსაღი ალტერნატივა ოპოზიციაში, რომელიც გაუწევს ჯანსაღ კონკურენციას ქართულ ოცნებას და ჯანსაღ ოპონირებას მათ შორის. ამის გარეშე, იცით როგორ არის? ეს არის არა მარტო სასურველი, არამედ აუცილებელი, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ხელისუფლების ცვლილება არის დემოკრატიული სისტემისთვის დამახასიათებელი აუცილებელი კომპონენტი. ანუ ამას ვერ გაექცევ, ხელისუფლების ცვლილება ხდება. მუდმივად ვერც ერთი პარტია ხელისუფლებაში ვერ რჩება და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში გაჩნდეს ჯანსაღი ოპოზიცია, იმიტომ რომ როდესაც ეს ციკლი, დემოკრატიული ციკლი, ასე ვთქვათ, მიუახლოვდება იმ სიტუაციას, როდესაც ხელისუფლების ცვლილება შეიძლება მოხდეს, ვინ აღმოჩნდება ამ დროს ყველაზე ძლიერი ოპოზიციურ ფლანგზე და ვის ექნება დაკავებული ოპოზიციის ნიშა, ამას ექნება ძალიან კრიტიკული მნიშვნელობა. იმიტომ რომ თუ ამ სიტუაციაში ისარგებლა ისევ რადიკალურმა ნაციონალურმა მოძრაობამ, რაც არ უნდა ერქვას მას, შეიძლება სახელი გამოუცვალონ, სახეები გამოუცვალონ, მაგრამ პროექტი თვითონ, აი ეს რადიკალური ანტიქართული პროექტი, რომელიც რომლის მთავარი დამახასიათებელი თვისება არის, რომ საქართველო უნდა იყოს დასავლეთის გარკვეული წრეების, დავარქვათ deep state-ი, დავარქვათ გლობალური ომის პარტია, რაც გინდა ის დავარქვათ, მაგრამ დასავლეთის გარკვეული ოლიგარქიული წრეების ხელში პაიკი, რომელიც იქნება ყოველთვის მზად ამ წრეების ნებისმიერი დავალების შესასრულებლად. ეს არის ნაციონალური მოძრაობის პროექტი. ხო. თუ აი ეს პროექტი დარჩა ყველაზე ძლიერ ალტერნატივად და მან ისარგებლა იმ შემთხვევაში, როდესაც წაიფორხილებს, ვთქვათ, ხელისუფლება, ეს მაშინ ჩათვალეთ, რომ ყველაფერი ჩაიყრება წყალში, რაც 2012 წლიდან გვიკეთებია. არ მგონია, რომ მსგავსი რამ შესაძლებელი იყოს იმის გამო, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ დაკარგა ამომრჩეველი, მან არჩევნებზეც კი მეორე ადგილზე ოპოზიციათა შორის მეორე ადგილზე გარდაიცვალა. გადაინაცვლა და გარდაიცვალა კიდევაც გარკვეულწილად, იმიტომ რომ მისი ლიდერი ცადა მორიგი რევოლუცია და ჩავარდა ეს რევოლუციაც, მათი ელექტორალური წონა არის შემსუბუქებული, რაც მთავარია, მათი იდეოლოგიაც სერიოზულ პრობლემებს განიცდის, იმიტომ რომ ეს რუსოფრენია ქვეყანაში აუცილებლად დასრულდება და ბუნებრივია, რომ მე არ მგონია, რომ რაღაც როგორც მრგვალი მაგიდა აღარ არსებობს და ის შინაარსი ასევე გაქრება ესეც და ის მისგან გამოსული სხვა პარტიები, რომლებთაც ვერაფერი განსხვავებული ვერ შემოგთავაზეს. დიდი მადლობა ზვიად სტუმრობისთვის, საინტერესო დისკუსიისთვის. ჩვენი დღევანდელი გადაცემა კი დასრულებულია ეთერში, შემდეგ კვირაში დავბრუნდებით.